ცენტრალური ბაზრის მოვაჭრეები გარევაჭრობის წინააღმდეგ გამოდიან მათ მთავარ მოთხოვნას გარევაჭრობის ან საერთოდ გაუქმება ამ მხოლოდ დღის გარკვეულ მონაკვეთამდე დაშვება წარმოადგენს. როგორც ბაზრის მოვაჭრეები ამბობენ, ბაზრის გარე თვითნებურად მოწყობილ დახლებზე საქონელს უფრო იაფატყიდიან, რის გამოც მათ მყიდველები არ ჰყავთ. შემცირებული მყიდველის გამო კი ისინი ვერ ახერხებენ დაწესებული გადასახადების დაფარვას. ბაზრის ადმინისტრაციაში განმარტავენ, რომ გარე მოვაჭრეებისთვის მათ ადგილი არ გამოუყვიათ, მალხაზ კონცელიძის თქმით, გარე მოვაჭრეებს საქონლის გასაღებისთვის ვადა დღის 11 საათამდე აქვთ. ბათუმის მერმა აღნიშნულ პრობლემასთან დაკავშირებით განაცხადა, რომ ზედამხედველობის სამსახურის მიერ გარე ვაჭრობისთვის გაცემულ ნებართვებს ვადა გაუვიდა, რის გამოც მერია უახლოეს ხანებში მონიტორინგს განაახლებს. ჩვენ მოყიდიან ძვირად, მერე თვითონ ყიდიან იაფად, რა უნდა ვქნათ იძახიან. ისინი მიმავლები არიან. ერთი წავა სხვა მოვა, მაგას მნიშვნელობა აღარ აქვს უკვე არანაირი. ჩვენს გვინდა ცხოვრება, ჩვენს გვაქვს ბანკები, ყოველდღიური გადასახადები, ჩვენს გვყავს ოჯახები. ბათუმის მერიის ზედამხედველობის სამსახურმა კეთილი ინებოს და გამოვიდეს. თუ მას ეკუთვნის ეს ავტოგაჩერება, გამოვიდეს და ალაგმოს აი ეს ვაჭრობა, გარე ვაჭრობა. შეიძლება ზოგ მომენტში ჩვენ იაფანტყვიდეთ ვინმე ხენ. იმიტომ ჩვენ ევიღეთ უკვე დავაი ორ ნახვა ეგეთ ვიხადეთ. ის მისია ჩამოდანილია. ჩვენ ორ ნახვაში ვიღეთ, უნდა დავამატოთ 30 კაბი. იმან უკვე ორ ნახვაში თავის დავაი ყიდა ორში. როცა უჩედება 23 დღეს. უკვე ჩვენ გვაგდებს. მუშლიან არ შემოდიან ბაზარში ხალხი. გარეთ იაფანტყვიდიან და ყიდულობს ყველა გარეთ. დილას მოდიან მაგენი 7 საათზე, 6 საათზე ჯდებიან. ხო და იწყებენ ვაჭრობას 11 საათამდე ნახვენ ნევართ. 11-ის მერე ალაგებენ შედიანში თავის ადგილებზე. გარევაჭრობები, რომელზეც ნებართვა იყო გაცემული, ამ გარევაჭრობებს გაუვიდათ ვადა და ზედამხედველობის სამსახური უკვე შესაბამის სამსახურებთან ერთად მეგულისხმობს შინაგან საქმეთა სამინისტროს, განახორციელებენ კანონით მინიჭებულ უფლებებს. ქალაქში უნდა იყოს წესრიგი და ყველა მოვაჭრე, რომელიც ვაჭრობს რაღაც პროდუქტითან, რაღაც საქონლით, უნდა იყოს მითითებულ ადგილას, სადაც ეს კანონით არის განსაზღვრული და სადაც ნებართვა არის გაცემული.